ხიში ვიყავით რვანი თუ ცხრანი სხვადასხვა უბნებიდან ქალაქ თბილისში ბაზარი დიდხანს გაგზავნა და თუია ჩუმად ჩავაგდე ფულში გადავხედე მათ და დავაფიქსირე რომ ერთ-ერთი ქეკოდა სხვის ხალხის მერე ბაზარი გამწვავდა და იარაღდავადე ხელი სულ არ მინდოდა ცეცხლი მაგრამ ვიგდენი მისი სურნელი ვიღაცა მესალვა გამახარაში და დამადო ფირღია არა ძმაო ეგრე არ გამოაჩენდანაც აიღე საჩუქრად ქვია ვაჩქე ტყვია თანაც ორი მან მიიღო და დაგავეზე ერთი ფეხში მეორე ყველში და მე მგონი ის დარჩა სულაზე მერე მოვიდა მანქანა ჩაგადაში და მოკლედეთ მაგარ გაზდე ვიარე თალაში ვიყავით ერთუთა დასახში მოვედი 12 საათზე სახში რომ შევედი მეტრა უცნობი ხალხის სული შემოსახლოში ვიდე კიმარტო და ასათი გაფიცონა გული შევედი ზალაში და ვინახე ხალხი რომლებსაც მე მგონი არ ქონათ გული და ხუჭე თვალები და დავიწყე იმაზე ვინ იყო ის უბედური ვინ ხარ რა ხარ რა გინდა შენგან ძადი შენ ზაზე ინასეთკე შენ ისტანზე ვინ ხარ რა ხარ რა გინდა შენგან ძადი შენ ზაზე ინასეთკე შენ ისტანზე ხალხმა რომლებსაც არ ქონათ გული მომთხოვეს ბევრი ფული რომლის შოვნად მეფეობით ჩემთვის იყო ძალიან რთული დავრეკე იქ დავრეკე აქ მაინც დავითვლიე ცოტა ფული გავგირე ოქრო რომლის ყველა შავი დღეებისთვის გადანახული ყველაფერი რომ მოყმარდა გამიშვეს ჩემ გზაზე იმ პირობით რომ თვლიებს აღარ ვიხმარდი სხვაზე მერე ჩავჯექი ტაქსში და თავს ფიქრობდი მაზე მაზე ვინ ჩალიჩობდა ამას ვინც ბოზობდა თავის ძმაზე დაურეკე ავაზროდ და შევხვდით მიშის თავზე იქ სადაც ვერაფერი გასხდებოდა ჩვენ ბაზარზე მოვით ადგილეთ რომ ხვალ შევხდებოდით რვა საათზე და იმ ვიღაცას დავიხმარდით გარეუბნის ერთ-ერთ ძმაზე როცა აგათენ ავდექი მანქანა უკვე ის გაქვევით ჩავედი ჩავჯექი ნახე ის ვიღაცა მაგრამ არ შევიმჩნია არაფერი ის ვერ წავდა ვერაფერს ეგონა რომ ჩვენ მივიდოდით არათაკ მე კი ჩაუკარი თვალი მივიდი ახლოს და ხელი წავოდე საათზე ვინ ხარ რა ხარ რა გინდა შენგან ძადი შენ ზაზე ინასეთკე შენ ისტანზე ვინ ხარ რა ხარ რა გინდა შენგან ძადი შენ ზაზე ინასეთკე შენ ისტანზე ვინ ხარ რა ხარ რა გინდა შენგან ძადი შენ ზაზე ინასეთკე შენ ისტანზე ვინ ხარ რა ხარ რა გინდა შენგან ძადი შენ ზაზე ინასეთკე შენ ისტანზე ჩვენ უნდა გენახათ იმიგრაციის პანიკა მაშინ როდესაც ჩემი მუშტი საშინელი დაიწყოთ მოხდა მას ხმაში მე მგონი ძირო და მე მგონი ძირო და მაშინ ნევერ ხედავდი მის არხეს ამოვიღეთ ფოლი მივადე შენზე და ეხლა გავუსწორდი მის თვალებს მას ეგონა რომ ვერ მიდოდა რომ ახსნოდა ეს დანკოდ არ მესროლოსო ეხვეტებოდა ის ხეს მან იცოდა რომ ჩემთან ბაზარი იყო ტყვილი დროის ხარჯო მაგრამ ისიც იცოდა რომ ის აქციოს მოყვებოდა სასტიკი და ჯერ ეგი დავაჭირე გროვ და ისიც დავიწყე მაშინ როდესაც